და ის ხალხი ვინც დღეს აი ამ მშვიდობით არის აღშფოთებული და უკრაინელებს თურმე რომ არ ვეხმარებით სათანადოდ ამით პროტესტ გამოთქვამს, აი ეს ხალხი სწორედ ეს ხალხი აი 7 ნოემბრის შემდგომ, როდესაც სააკაშვილის რეჟიმმა დაარბია ქართველი ხალხი, შეიკრიბნენ და ერთხმად დაუჭირეს ხარი სააკაშვილის რეჟიმს. და მათ შორის იყო სხვათა შორის სამწუხაროდ ჩოთა არველაძის ძმა არჩილ არველაძეც. დეკლარაცია, რომელიც ხელოვანებმა და სპორტსმენებმა დღეს მიიღეს ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებს ეხება. დოკუმენტის მთავარი დანიშნულებაა გაერთიანება ძალადობისა და ქვეყანაში არეულობის წინააღმდეგ. მინდა რომ მე ვიცხოვრო ისეთ ქვეყანაში, სადაც იქნება ჩვეულებრივად სიმშვიდე ქუჩაში და საერთოდ უცხოეთიდან თუ მოსკოვიდან თუ არ ვიცი თუ გინდა თბილისის რომელიმე უბნიდან წყდებოდეს ჩემი შვილების ბედი. ახლა სხვაზე იმაზე რომ იყოს არჩევნები ჩატარებული სტაბილურ გარემოში და არანაირმა გარეშე ძალებმა არ შეუშალოს ქვეყანაში ნორმალურად არჩევნების ჩატარებას. მე მგონი ამას ყველა ქართველი დაეთანხმება, აქ არ არის თვითონ დეკლარაციაში არანაირი აგრესია. დოკუმენტში მხოლოდ 3 პუნქტი შევიდა. დეკლარაციის შემუშავებაზე ხელოვანთა მცირე ჯგუფმა იმუშავა, თუმცა მასზე ხელი შეხვედრაზე მისულმა თითქმის ყველა ადამიანმა მოაწერა. მინდა მშვიდობა, მე არ მინდა ომი, მე მინდა სტაბილურობა და მინდა რომ ჩვენი პრეზიდენტი იყოს მიხეილ სააკაშვილი. მე აქ ვარ იმისთვის და უკვე დავადასტურე რომ ვეთანხმები და უკვე ხელი მოვაწერე, იმიტომ რომ არ უნდა იყოს ჩვენ ქვეყანაში ძალადობა და ეს არის ძალადობის ფაქტორები, რომელიც რა თქმა უნდა ჩვენ მოვითხოვთ მშვიდობიან ნორმალურ დემოკრატიულ არჩევნებს. მე მოვაწერე პირველ მემორანდუმსაც ხელი მაშინ როდესაც ძალიან ცოტანი ვიყავი და ეხლაც მოვაწერე ხელი, იმიტომ რომ ჩემთვის ახალი არაფერი არ მომხდარა, პირველი წუთიდან ვგრძნობდი. ნოემბრის დღეებიდან გვწნობდი ამის უკან რა იდგა, ვინ იდგა და აქ იყო მხოლოდ სახელმწიფოს გადარჩენაზე ლაპარაკი. ხელოვანებსა და სპორტსმენებს იმედი აქვთ, რომ მსგავსი დოკუმენტის შექმნის საჭიროება მომავალში აღარ იქნება. დიახ, მეგობრებო, აი ეს ხალხი, რომლებიც დღეს თვლის, რომ მშვიდობა არის კომუნისტური სიტყვა და რომ ესე იგი თურმე რა მშვიდობაზე უნდა იყოს ლაპარაკი და ხელისუფლებას დღეს აკრიტიკებს, ეს ხალხი სააკაშვილის ლოგინში გორაობდა. აი ეს ხალხი, რომლებიც მაშინ სიხშირო ახშობდა სააკაშვილის რეჟიმი ქართველ ხალხს, მაშინ სააკაშვილის სიყვარულს ეფიცებოდა. აი ეს არის ყველაზე გულდასაწყვეტი ფაქტი და აი ამასთან დაკავშირებით მე ვფიქრობ, რომ სწორედ რომ განგაში ზარი არის შემოსაკრები და მე მგონი რომ ამის გამო უნდა ცხვენოდეთ ამ ადამიანებს, ბატონო ალექსანდრე, იმიტომ რომ აი ეს ხალხი, ვინც ახლა თქვენ ნახეთ, აი ეს ხალხი ზიან დღეს ტელესექსდივებთან ერთად სტუდიაში და ოხრავენ და ხნეშიან სააკაშვილის რეჟიმთან მიმართებაში, რომ თურმე რა კარგი ყოფილა მიშა და თურმე მშვიდობა არ უნდა იყოს ამ ქვეყანაში.